მოგესალმებით, ეს გადაცემა #ია სოციალური მედია პროექტი. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღეს გადაცემის მთავარ თემებს გაგაცნობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და ლევან დევაძე. მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის წევრის სათქმელს მოვისმენთ. ისინი საკუთარ პერსპექტივას გაგვიზიარებენ იმის შესახებ, თუ როგორ იყო მათი ცხოვრება და როგორ აისახა პანდემია მათ ყოველდღიურობაზე. შესაბამისად, გადაცემის პირველ ნაწილში წარმოგიდგენთ 6 ადამიანის 6 განსხვავებულ ისტორიას. Გადაცემის მეორე ნაწილში კი სოციალური პროტესტის ანატომიაზე უნდა ვისაუბროთ. ვითარების ეპიდვითარების გათვალისწინებით უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭომ ქვეყნის მასშტაბით 28 ნოემბრიდან ახალი შეზღუდვები დააწესა, რასაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მოქალაქეების პროტესტი მოჰყვა, რას ახის სოციალურ რეალობასთან გვაქვს საქმე. ამ საკითხს გიორგი კობახიძესთან ტულუზას ჟან ჟორესის უნივერსიტეტის ფილოსოფიის მაგისტრანტთან ერთად განვიხილავთ. Გადაცემას შეგიძლია თვალი ადევნოთ პარალელურ რეჟიმში, როგორც სატელევიზიო, ისე ინტერნეტ ეთერით. ასევე მოგვწერეთ ის თემები და საკითხები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებასა და საუბარს საჭიროებს. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემით. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა, მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი თარიღი არც თუ ისე მცირე პერიოდია, რაც მოინიშნა უფლება დაცვით. კალენდარზე საზოგადოების აღნიშნულ წევრებს დღემდე დაუღალავად უხდებათ საკუთარი არსებობის შეხსენებისთვის ბრძოლა. თავად თარიღის ისტორია საერთო საზოგადოებრივ ცხოვრებაში არაერთ ინდივიდუალურ კოლექტიურ ბრძოლას აერთიანებს. სხვადასხვა კონტინენტზე სხვადასხვა გამორჩეული ლიდერი ცდილობდა პრობლემების უფრო მკაფიოდ წარმოჩენას. პოლიტიკური ხელისუფლება ყოველთვის მტკივნეულად უყურებს ცვლილებებს, თუმცა სამოქალაქო ძალისხმევა თავის შედეგს ადრე თუ გვიან მაინც პოულობს. 3 დეკემბრის დაწესება წინ უძღო და მშვიდობა თემის მრავალწლიანი ბრძოლა უფლებებისთვის, რომელიც ძირითადად დაიწყო მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. რა თქმა უნდა, შიშუმბეთა უფლებებისთვის ბრძოლას ჰყავდა თავისი ლიდერები, რომლებიც გამოირჩეოდნენ მათი სამოქალაქო აქტივიზმით და სტიმულს აძლევდნენ შეზღუდული შესაძლებლობის პირებს. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ასეთი პიროვნება იყო ედ რობერტსი. ედი 14 წლის იყო, როდესაც მძიმე ფილტვის დაავადება დაუდგინეს და ამის გამო იგი დეპრესიაში ჩავარდა, რადგან მას ხელოვნური ფილტვის აპარატით მოუწევდა სიარული და ცხოვრება. ამიტომ ერთი პერიოდი თვითმკვლელობაზეც ფიქრობდა და შიმშილი დაიწყო, თუმცა მან გააცნობიერა, რომ ეს იყო ყველაზე ცუდი გზა, რაც შეიძლება მას აერჩია. ამიტომ მან გადაწყვიტა შეზღუდული შესაძლებლობებითა უფლებებისთვის ბრძოლა დაეწყო. იგი ჩაედო სამოქალაქო აქტივიზმში და 1972 წელს გახდა პირველი სტუდენტი კალიფორნიის უნივერსიტეტში, ვინც ჩაირიცხა და დაიწყო სწავლა. მან ამ ქმედებით დაამსხვრია სტერეოტიპი, რომ შეზღუდული შესაძლებლობების პირებს არ შეეძლოთ უმაღლესი განათლების მიღება. უნივერსიტეტში მისი სწავლის პერიოდში მოხდა დიდი ცვლილებები. უნივერსიტეტმა შეიმუშავა სპეციალური პროგრამები შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის, რომ მათთვის სწავლა მისაწვდომი ყოფილიყო. ამან გამოიწვია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით სხვა შეზღუდული შესაძლებლობების პირებმა დაიწყეს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში ჩაირიცხვა და განათლების მიღება. მაგრამ ედ რობერტსი ამით არ დაკმაყოფილდა და განაგრძობდა სამოქალაქო აქტივიზმს, რითაც მან ყურადღება მიიქცია კალიფორნიის გუბერნატორის და 1975 წელს ედ რობერტსი დანიშნა 2000-კაციანი სამსახურის ხელმძღვანელად, რომელიც ხელმძღვანელობდა კალიფორნიის შტატში შეზღუდული შესაძლებლობების პირთა რეაბილიტაციის პროგრამებს. ამით ედ რობერტსმა დაამტკიცა, რომ შეზღუდული შესაძლებლობების პირებს არამარტო მუშაობა შეეძლოთ, არამედ შეეძლოთ ხელმძღვანელად მნიშვნელოვანი და დიდი სამსახურებისთვისაც. ედ რობერტსი პარალელურად საჯარო აქტიურობისა წარმატებული აღმოჩნდა აგრეთვე პირად ცხოვრებაშიც და მან შექმნა ოჯახი, შეეძინა შვილი, რითაც
იმ დროინდელ საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპი, რომ შეზღუდულ შესაძლებლობებს მქონე პირებს არ შეიძლებოდათ წარმატებული პირადი ცხოვრება ჰქონოდათ, დაამსხვრია. შეზღუდული შესაძლებლობებს მქონე პირთა ამ აქტიურობას ამერიკის შეერთებულ შტატებში შედეგად მოჰყვა ის, რომ 1992 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში მიიღეს აქტი შეზღუდული შესაძლებლობებს მქონე პირთა უფლებებისათვის, რომელიც კრძალავდა დისკრიმინაციას შეზღუდული შესაძლებლობებს მქონე პირთა მიმართ და არეგულირებდა მათი უფლებების დაცვას საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში. ეს აქტი, რომელსაც შემოკლებით ADA ეწოდება, გახდა მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი ამერიკის შეერთებულ შტატებში შუშუმუმპითა უფლებების დასაცავად. ADA-ის მიღებას წინ უძღოდა მნიშვნელოვანი სამოქალაქო აქტივიზმი, რომელიც განახორციელა ედ რობერტსმა და მისმა მომხრეებმა. ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობა ამ აქტის მიღებას აჭიანურებდა, იქიდან გამომდინარე, რომ თვლიდნენ, რომ ეს აქტი გამოიწვევდა ზედმეტად მძიმე წვლილს ამერიკის შეერთებულ შტატების ბიუჯეტისათვის. ამიტომ ედ რობერტსმა და მისმა მომხრეებმა გამართეს აქცია პერფორმანსი კაპიტალ ქროულ, რომელიც მოიცავდა შემდეგ აქტიობას: როდესაც პრეზიდენტს გადაეცა აქტი ხელმოსაწერად და ძალაში შესასვლელად, შეზღუდული შესაძლებლობებს მქონე პირები და მათი მომხრეები გაემართნენ კაპიტოლიუმის შენობის კიბეებისაკენ და საკუთარი სიცოცხლის დამთავრების რისკის ფასად დამოუკიდებლად დაიწყეს არაადაპტირებულ კიბეზე მცვლელობა. მათი ამ მცვლელობის შედეგად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იძულებული გახდა აქტისთვის ხელი მოეწერა და დაუყოვნებლივ შეეყვანა ძალაში. 3 დეკემბერი უფრო არის საზოგადოების დაფიქრებისა და აქტივიზმისაკენ მოწოდების დღე და არა ზეიმი. ყველ მიუყვებით ჰეშტეგს ბრძოლა თანასწორობისთვის. ჩვენი შემდეგი ვიდეოს გმირი მაკო ხალვაშია. მაკომ საკუთარი მძიმე დიაგნოზის შესახებ საკუთარ დაბადების დღეზე 10 წლის წინ შეიტყო. შესაბამისად, დაბადების დღე მის ცხოვრებაში ორგვარი მნიშვნელობის მატარებელია. მიუხედავად სირთულეებისა, მაკო ფარხმალს არ ყრის. ის არამხოლოდ საკუთარი, არამედ სხვა ადამიანის უფლებებისთვის იბრძვის ყველა დასაშვები ეთიკური და ღირსეული მეთოდით. რამდენიმე დღის წინ მისი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა უკეთესობისკენ. სრულიად უცხო ადამიანისგან მან ისეთი ძღვანი მიიღო, რამაც თავდაყირა დააყენა, ან უფრო სწორად ბუნებრივ კალაპოტში დააბრუნა მაკოს ურთიერთობა სამყაროსთან. ვარ მაკო ხალვაში, 27 წლის მცირე მხედველი. ჩემი დიაგნოზია ბადურის ტაპეტორეტინალური აბიოტროფია. ყველაფერი ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო, დაახლოებით როცა ვიყავი 10-11 წლის. ძალიან რთული და გრძელი გზა გავიარე იქამდე, სანამ საბოლოოდ გავიგებდი ჩემს დიაგნოზს. ძალიან მალე გადავწყვიტე, რომ მე ამასთან ერთად უნდა მეცხოვრა, უნდა შევგუებოდი, უნდა მიმეღო ეს დიაგნოზი ისე, როგორც იყო, და უნდა გამეგრძელები ეს ჩემი ცხოვრების თანამგზავრად ვაქცია, ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის ვეძებდი ადაპტირებულ და მორგებულ პროფესიას და ვარჩევდი, ფიქრობდი, სად უფრო შევძლებდი ჩემი მაქსიმალური შესაძლებლობების გამოვლენას. დღეს მე ვარ ფიზიკური თერაპევტი, მუშაობ რეაბილიტაციის ცენტრ ფანშეთში. ვარ ერთ-ერთი წარმატებული და მაღალკვალიფიციური ფიზიკური თერაპევტი. უშუალო შეხება მაქვს სხვა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პაციენტებთან. ძალიან კარგად მესმის, ჩემი თითოეული ბენეფიცი არის, ვცდილობ, რომ მათი მომავალი დღე უფრო მეტად დამოუკიდებელი გავხადო. ძალიან ბევრი ვიბრძოლე იმისათვის, რომ ეს აპარატი მქონო და ესე რომ ვთქვათ, ეს არ არის ისეთი აპარატი და ხელსაწყო, რომ აი მინდა და რაღაცა, ეს არის ისეთი ნივთი, ისეთი დამხმარე საშუალება, როგორიც არის ვთქვათ უსინათლოებისთვის თეთრი ხელჯოხი, ეტლით მოსარგებლეებისათვის ეტლი და ასე შემდგომ. ყველა სტრუქტურას, სადაც კი ხმამი მიწვდებოდა, დაწყებული ჯანდაცვის სამინისტროდან, განათლების სამინისტრო, სოციალური მომსახურების სააგენტო, მერია და ასე შემდგომ, ყველას მივმართეთ ხოვნით.
მაგრამ სამწუხაროდ ყველა მხრე უღებულობდი ძალიან კიცე და აი მკაცრ და ცოტა ირონიულ უარს ესე რომ ვთქვათ ზოგიერთი მეუბნებოდა რომ ნუ ეს არ განიხილება ეს სახელმწიფოსთვის ძალიან ძვირია ერთი შემთხვევა იყო რომ პირდაპირ მითხრეს რომ ეს შენმა ოჯახმა შეგიძინოს იმიტომ რომ სახელმწიფოსთვის ეს ძალიან ძვირია შენ ხო ეგრეთ წოდებული სოციალურ დახმარებას ეგრეთ წოდებულ პენსიას ხო ღებულობდა შეიძინე დარწმუნებული ვარ რომ დღემდე იქ იმ დღიდან დღემდე რომ ჩემი ეგრეთ წოდებული პენსია მეგროვებია ალბათ გამორიცხული იყო ამ აპარატის შეძენა და ნუ საბედნიეროდ ეხლა ხანს როცა გავიდა სტატია ჩემი ისტორიის შესახებ საოცრად კეთილშობილი მინდა ესე უწოდო ადამიანი დამიკავშირდა რომელმაც სრული გამოთქვა რომ ჩემთვის ეს საოცარი აპარატი შეეძინა ესე მიმართავ ხოლმე მისი აღმატებულება საკითხავი აპარატი იმიტომ რომ მართლაც ჯადოსნურია ძალიან მნიშვნელოვანი იყო და არის და იქნება ყოველთვის ჩემს ცხოვრებაში ეხლა რაღაც 2-3 დღე არაც ჩემთან არის და ჯერ რაღაცა შეგუების ადაპტირების მომენტი მაქვს იმიტომ რომ ჩემთვის იმდონეზე წარმოუდგენელი იყო სამყაროს ასე დანახვა იმიტომ რომ ჩემი თვალით დანახული სამყარო გაცილებით სხვაგვარია სხვაფერია თქო მე ყოველთვის ესე ვიძახი და ცოტა იდუმალიც კი და ეხლა ცოტა რაღაცა მიკვირს და ვერ ხვდები რა ხდება ჩემსთვის. სხვათა შორის ამაზე გულახდილად ესე პრაქტიკულად ესე საჯაროდ არ მისაუბრე იმ ემოციებზე, რასაც მაშინ გწნობდი. მე მგონი ისე არ მიმიღია ის ჩემი დიაგნოზი, როგორც აი ესეთი კვეთრი უარი, როცა მივიღე ყველა სტრუქტურიდან. შემიძლია ვთქვა, რომ აი ამ ემოციამ ძალიან გამტეხა, შემარყია, თქო, იმიტომ რომ ვიგრძენი, რომ მე მარტო ვარ, ჩემზე არ ფიქრობს უბრალოდ სახელმწიფო და ეს ძალიან რთულად გადასატანი იყო, მაგრამ ხო, მივხვდი რომ უბრალოდ დანებების საშუალება არ მქონდა და არ უნდა გავჩერებულიყავი და ის გავაგრძელე ის სწავლა-განათლება ისე როგორც მაქ ამანამდე ვახერხებდი ჩემი ოჯახის წევრების დახმარებით, ადამიანების დახმარებით, რომლებიც ყოველთვის მზად იყვნენ ჩემი გადაწყვეტილებას ყოველთვის ძალიან დიდ პატივს ცემდნენ. ხშირად ბულინგის მსხვერპლი ვართ მხოლმე, მცირე მხედველები და უშუალოდ მეც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტერეოტიპის და ასე შემდგომ, თუნდაც დაწყებული, როცა შედიხარ მაღაზიაში და გაინტერესებს რაღაცა ფასი, თქვათ, ან ვადა და ან ასე შემდგომ, და როცა პასუხობენ რაიცი რა მაგერ არის და წაიკითხე, ან თუნდაც როცა მიდიხარ ბანკში მომსახურებაზე, შემწევს იმის უნარი, რომ ძალიან ბევრი ვიხუმრო ჩემს საკუთარ თავზე, პრობლემებზე და ასე შემდგომ, მაგრამ წლების წინ ამის საშუალება არ მქონდა და ეს ჩემს ემოციურ მდგომარეობას ზე ძალიან მოქმედებდა და ის ადამიანები, ვინც ეხლა გებულობენ თავიანთ დიაგნოზს და ეხლა იწყებენ ნაბიჯებს, ესე რომ ვთქვათ, და ამით ცხოვრებას, მე ვიცი ისინი რა გზასაც გადიან ეხლა და მე ჩემი თითოეული ინტერვიუ, რასაც ვაკეთებ, ეს ზუსტად ამას ემსახურება. ეს არ არის განაჩენი, რომ იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. მე მესმის რთულია იმ გარემოში იცხოვრო, სადაც არ არის ადამიანი პირება და ესეთი მიდგომები გვაქვს, რაზეც ემოთ ვისაუბრე. პირიქით თითოეულმა რაღაც სირთულემ უნდა გააგვაძლიეროს და უფრო მეტი წინ გადადგმული ნაბიჯი გადაგვადგმევინოს ცხოვრებაში, იქნება ეს განათლების კუთხით, დასაქმების კუთხით და ჩვეულებრივად ყოველდღიურ ცხოვრებაში. ლევან, მაკო ხალვაშის სათქმელს ვისმენდით, მაკოს ვიდეო პორტრეტს ვუყურებდით და ერთი ამბავი რაც მინდა გავიხსენო, როდესაც მაკო გვესაუბრებოდა, გაიხსენა თუ რამდენიმე წლის წინ როგორ გადაწყვიტა არჩევნებზე წასვლა და ხმის მიცემა, თუმცა ამ უფლების გამოყენება ვერ შეძლო, მიუხედავად ძალიან ბევრი რეკლამისა, რომ იქნებოდა ადაპტირებული გარემო
და ყველა ადამიანის ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებული გარემო, როდესაც მივიდა კომისიის წევრებმა დამხმარე მოწყობილობად ჯერ შესთავაზეს ლუპა, თუმცა ლუპა ვერ გამოიყენა, მაკოს შემთხვევაში არ იყო სასარგებლო დამხმარე მოწყობილობა, შემდეგ სპეციალური ჩარჩო, თუმცა ამ ჩარჩოს გამოყენების ინსტრუქცია უცნობი იყო როგორც მაკოსთვის, ასევე კომისიის წევრებისთვისაც და ბოლოს უკვე კომისიის წევრმა შესთავაზა საკუთარი სათვალე, რომ მაკოს შეძლებოდა თავისი ხმის დაფიქსირება, თუმცა სამწუხაროდ გარემო იყო სრულიად ამ პრობლემების წინაშე ვართ ჩვენ და მაინც ვიტოვებთ იმეც, რომ სამომავლოდ გამოსწორდება. ყოველ შემთხვევაში წარმატებებს უსურვებთ მაკოს და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. ხშირად როდესაც ქუჩაში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, სკოლაში, სამსახურში და სხვა სივრცეში გადავაადგილდებით, თითქოს ჩვეულ ფაქტად გვაქვს ქცეული მოწყალების მთხოვნელი ადამიანების თანახმად. ხშირად ვიმეტებთ მათთვის მოწყალებას, ხშირად არა, თუმცა მაინც ყველაზე ნაკლებად გვაინტერესებს მათი ცხოვრების ამგვარი ყოფის მიზეზები. ალბათ ჩვენი პრობლემებიც საკმაოდ გვაქვსო, ვფიქრობთ და ეგ არის სულ. გია კობიძე უკვე 20 წელია რაც მოწყალების თხოვნით ირჩენს თავს. მისი შემოსავლის ერთადერთი წყარო ჩვენ მიერ გაღებული დახმარება. ბათუმის ღვთისმშობლის ეკლესიასთან მას ხშირად ნახავთ დილით ადრე მისულს. გია იმ ადგილსაც საგულდაგულო თოვლი, სადაც ღამიდან ღამემდე გააქვს თავი. თბილისში ვცხოვრობ საერთო ბინაში. ხო და ამ მეზობელმა, ესე იგი აიხლა მე რომ გითხრა რომ წინასთან რომ ვითომ ჩვენ გვეჩქარება ბინაზე სანახავად მივდივარ და იმასთან მოირაპარაკა. და მე მოუწერე ქაღალდზე ხელი. Da mi-a arătat că trebuie să cagalde. Turme, mi iman dat era ro, mi tânăcmaro bine amas mirese. Da am pericit moment oro, bine să schiune lat mirdivat, vișoare da moment era chel. Ro bine ghegeibot. Xoza mi era davci cuțașii, mi era ro davci tbilisi saracuiam. Xan eclesiași dav diodi, xan anile biragatse biai idulovdi, vațrobdi da. Ăsta ghamis kira aris 2 lari. Da vixtiti ase 2 lari tam chem pensiastan ert. Patum kimi ise chamogdivar. Ai magalta kitken khuda minakhet ko. Tausot 1 tve kho akavas. Mere 2 tve mivdivar. Magas nishovara ten patumis khalkhe tbilisi ar ari. 150 lari pensiaz gebolovda. Mere aise kho matkhorobda es 5-6 larande სულარაობას მაინც თბილისში მითხრეს რომ ისამ დაგაწყებიერთო მუშაობას და დორნიკათ და ერთი თვით რომ უნდა მიცეო და მე ახლა წინაამდეგი წევდი რომ ერთი თვე მოხვეტო და იმას ვაჩუკო და ამაზე წინაამდეგი წავედი ვიტყვი ხოლმე რომ ნეტა მოხვდე და რაღაცა და 25 წელი არება ამ დღეში ვარ გიოდულად ბათუმში ხართ, თბილისიდან ჩამოდიხართ, იქ რო ჩადიხართ, რითი ხართ დაკავებული და საქმიანო? იქაც ხო არის ეკლესიები. ასეთი ეკლესია ყარა დიდუბეშია წერეთელზე. დედა 20 წელია გადამეცვალა, მამაც 25 წელია გადამეცვალა. განძმა არ ყავს. ძმაც მოკეთილი ხანი ეკლესიაზე 20 წელი. აი ბიზაშვილი ხარ, დედაშვილი ხარ, მაგრამ ჩემთან არავის კავშირი არ აქვს. უთრო ჩემთან შედარებით ისინი კარგად ცხოვრობენ და მე არ კარგია. მე ვიგონი ხარ დედაშვილთან და კარგია, კიდე იგივე დედაშვილთან. და ვარ როგორი არ მიგიღებს რანერად. სოციალური დახმარების მიღებაზე გავა, ხო განცხადება თბილისში დატოვებული. კი, შეტანილი მაგ 60 ლარი რო მეკუთვნის ის ჯერ არ ვერავიღე. არა მაგ დანიშნულ. არა მივდი ვარ, მოდი. წადიხარ, მოდი. მე იქ რო გავჭერდე, მე ხო უნდა დავჭერდე, რანიშნულ მაგ აქ დავჭერ, რაღაცა ხო უნდა გავაკეთო, რომ ხამის ფული გავაკეთო. არა დესპენსია ხარ ხო? მე ფიქრობ რა გავაწლები და მოკლე ხა, პატარა აღარა ვარ და 30 წელი ვარ ამ ნამი ხედავ შენ მისრაში ჭირდები. მე თვითონ გადამავიწყე ის ბიზაშვილი ხო კონტაქტი რო არა მაგ იმედის თვალით რას უყურებთ?
Pe urmă, სხვადასხვა ჯგუფის ინტერესებს შევხედავთ გასულ გადაცემებში, ყველა მათგანის ცხოვრება პანდემიამდეც ძალიან რთული და მძიმე იყო. Ახლა კი განსაკუთრებით მიუხედავად ამისა, როგორც ხედავთ, ყველა თავისებურად ცდილობს გლობალურ ვირუსს ან დააღწიოს თავი, ანაც მომზადებული შეხვდეს. Სტუდენტების მთავარი პრობლემა ახლა და ამჟამად სწავლის საფასურის გადახდა, ალბათ არ იქნება ახალი იმის თქვა, რომ studenta უმეტესობა იძულებულია ღამით საკუთარი ძალისხმევა შრომას, ხოლო დღისით სწავლას დაუთმოს. Ახლა ესეც არ გამოდის სამწუხაროდ. Სოფიო ძირკვაძე სტუდენტური ცხოვრების იმ საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას, რომლებიც ხილული, მაგრამ მაინც პრობლემურია. Როგორც ჩანს, სტუდენტები და მათი ოჯახებიც არანაკლები დარტყმის ქვეშ აღმოჩნდნენ და სამსახურის ძიების პროცესში სამწუხაროდ წარმატებაზე მეტი იმედგაცრუება. Era de ce ამ ნიშნულოვანია საუდიტორიო სწავლება, რადგან განხილვები, კითხვის დასმა და ნებისმიერი ეს ვთქვათ დისკუსია, რომელიც უშუალო კომუნიკაციასთან არის დამოკიდებული, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო მეტად მეხმარება ეს განათლების მიღებაში, რისი საშუალებაც ეს ვთქვათ ამ პანდემიურ პერიოდში არ გვაქვს. ჩემი აკადემიური მოსწრება, აი, პანდემიამდე უფრო უკეთესი და კარგი იყო, ვიდრე ეხა. გამომდინარე იქედან, რომ მე ვსწავლობ სხვა ქალაქში, მომიწია პანდემიური situațiidan gamdinare, an chems khalakshi dabruneba. Ik stavlobis periodchi tviton vakherkhebdi ro es ai resursebi shemegrovina imitsvis ro chemi ese tvkat gadasakhadi ikneboda tu ragats khiris gadasakhadebi me tviton uzrumel meqo sakutari tavistvis da rotsa dabrundi chems khalakshi realurad es resursebi zalyan sheizguda. Chem shoblobi ki akherkheben ro chemi ese tvkat gadasakhadi gadaikhadon qola studenti chem tavit araris da shoblobi ver akherkheben ro uzrumel qon es qolaperi da bevri studenții, scoate samis cam o să las garda, mi s-a nu internet, laptop, personal computer, pe ursara, cu samisi propune barom, e scola peri, i se scopșe condes, rogurț, moit haus, remodeli online sau le bada, pe urie se scoate, izule bulia, mi rosi, scade tot le baro, ai rosa, academie urițeli. Tbilisi qopnis periodchi mushaobdi gaqidobis menedjerat, tuntsa gamdinare ikedan ro khalak an chems khalakshi momitsia dabruneba, samsakhurits miwatove. Tavidan mkhona mtselobba ro marketchi dameqo konsultantat mushaoba, davitsqe ezebna, vipove ert-erti marketi sadats es vtkat konsultantat vimushaobdi, tuntsa erti dghis praktikis shemdeg izulebuli gakhnen isinits ro gamoveshi pandemiuri situatsiidan gamomdinare. Shemgom mkhona mtselobba de sport darbași administratora de mușau vizatrebi, ერთი cu irabi mușau ei cât realură, da, și am cam sport darbaze bidei cheta, da, cam mișoasi cheta nați. Da, am vrut apistuis, ca și tu abismi martul abit mușau, magram, arbitri realură, duram de inad, escat, care sunt sahuria și eleva, cheta nați, am o să mă vihtesc, da, orice isero, realură, ce am o să oli, să ertu dagam condes. Ertu sunt sahuria, am cam mușabis dros, ai ძალიან ხელი ჩავიქნია თითქოს ისე გამოვიდა რომ აი რეალურად სამსახურს ვეღარ ვიპოვიდი იმიტომ რომ ესეთი სიტუაცია იყო ხალხი თავის გადარჩენას ძიობს მაგრამ რეალურად ანუ ვიღაცებს შემოსავალი სჭირდებათ ანუ კორონასგან თუ არა უშემოსავლობისგან დაიღუპებიან და რაღაცა ვერ იარსებებენ და რაღაცა ძალიან ნეგატიური ფიქრები მაწუხებდა და ძალიან აისახებო ფიქრობ ჩვენს ნერვულ სისტემაზეც ეს ყველაფერი იმიტომ რომ გაღიზიანებას იწვევს უკმაყოფილებას და ვერ თან ფიქრობ რომ ვერ ხარ ისეთი რეალიზებული პიროვნება როგორიც რეალურად წარმოგიდგენია და შენს მოლოდინებში უნდა იყოს. ვთქვიო მოვერიდო თავშეყრის ადგილებში ყოფნას ან აი მეგობრების ან თავშეყრებს შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე რადგან საფრთხე არ შეუქმნათ ერთმანეთს თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ცუდად აისახება რადგან ადამიანები ვართ და
ჭირდება ეს ადამიანებთან ურთიერთობა, მეგობრებთან ერთად ყოფნა, ყოველდღიურობის გაზიარება, ეს ყველაფერი გვეხმარება იმაში, რომ უფრო რეალიზებულები ვიყოთ. გარდა ამისა, არაფორმალურ განათლებას თუ შევეხებით, ეს რესურსიც, აი, ფიქრობ, ყოველ შემთხვევაში მეტნაკლებად შეიზღუდა, რადგან ბევრი პროექტი და ბევრი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა რაც იყო ადრე, რეალურად დღესდღეობით, აი, პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე, შეზღუდულია, ან თუ არის ონლაინ არის რაც როგორც აღნიშნე ონლაინ სწავლება სამართლებაში არც ისე ეფექტურია ეს არაფორმალური განათლებაც იმიტომ რომ ბევრი ხარვეზები შეიძლება იყოს ამ მიმართულებითაც ბათუმის უნივერსიტეტში ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩემს ბევრ მეგობარს ჰქონდა ესე ვქოთ პროტესტი ამასთან დაკავშირებით საბოლოოდ პეტიციაც კი დაწერეს ხელმოწერებს აგროვებდნენ თუმცა ფიქრ ანუ როგორც ვიცი სათანადო რეაგირება ამ ყველაფერს არ მოყოლია უნივერსიტეტიდან და გარდა ამისა ანუ ჩემს უნივერსიტეტში სხვადასხვა უნივერსიტეტებში გამიგია რომ იმის გავსი პროტესტი ბევრ სტუდენტს აქვს თუმცა უნივერსიტეტებისგან შესაბამისი რეაგირება ანუ ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგია და არ მსმენია შესაბამისი რეაქციები ფიქრობ აი უნივერსიტეტებისგან ძალიან კარგი ნაბიჯი იქნება თუ ესე ვთქვათ აი სწავლის გადასახადის განახევრებას თუ არა შემცირებას მაინც მოახდენენ ან სტუდენტების ესე ვთქვათ ჯგუფის შესწავლას რომლებიც რეალურად აი სწავლის გადასახადის გადაუხდელობის გამო, იმიტომ რომ რესურსები შეუწყდათ და ვეღარ ახერხებენ გადასახადის გადახდას, რაღაც აი კომპრომისებზე წავიდნენ და ეს ხელი შეუწყონ მაქსიმალურად და დაეხმარონ იმისთვის, რომ განათლება მიიღონ და ხელი ერთ შეიქმნიონ სწავლაზე, სწავლა არ შეწყვიტონ. ჩვენი შემდეგი ვიდეოს გმირი მარიამ ხაჯაიაა და არა მარტო ვიდეოს გმირი, ის რამდენიმე დღის წინ კატო მიქელაძის სახელობის პრიზის მფლობელი გახდა. როგორც ირკვევა, მარიამს კონკურსები ან უფრო სწორად შეჯიბრებითობაზე დაბრუნებული პროცესები არ უყვარს. ფიქრობს, რომ ბევრი ადამიანი რჩება კონკურს მიღმა ისე, რომ მათი ისტორიები ჩვენამდე ვერც კი აღწევს. მიუხედავად ამისა, კონკურსში მონაწილეობა სხვა ადამიანების სტიმულირების მიზნით მაინც არ შეწყვიტა მარიამმა. ის წუხს, რომ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფს შორის დაპირისპირება ყველაზე მეტად თავად ამ ჯგუფებზე აისახება. დროა გაერთიანების, სოლიდარობის, მხარდაჭერისა და ერთმანეთის წუხილების გულთან უფრო ახლოს მიტანის. გამარჯობა. მე ვარ მარიამ ხაჯაია. რამდენიმე დღის წინ გავხდი საქართველოში ქალთა უფლებადამცველებისთვის დაწესებული ყველაზე მნიშვნელოვანი პრემიის ლაურეატი. პატივთან ერთად არის უზრმაზარი პასუხისმგებლობა, რომ რაღაც მათი მოლოდინები გავამართლა და ასევე არის იმედი. იმედი იმისა, რომ რეგიონებში არსებულ პრობლემას შეიძლება უფრო მეტი ყურადღება მიექცეს, რასაც ძალიან საჭიროებს. ძალიან მეუხერხულება ის, რომ მე მქვია გამარჯვებული და არა ნებისმიერ ნომინანტს, რომელიც წარდგენილი იყო. ყველაფერი, რასაც მე ვაკეთებ, დაკავშირებული არის ქალებისა და ქვიარ ადამიანების ბრძოლასთან, თანასწორობისთვის. ქვიარ მომენტები ვფიქრობ, რომ არის თითეული ადამიანის ცხოვრებაში, უბრალოდ ჩვენ შეიძლება ამას ასე არ ვარქმევდეთ. ვიღაც გეი როცა ეხმარება სხვა გეის ან ლესბოსი ეხმარება ტრანსგენდერ ადამიანს, იგივე როდესაც მეზობელი მეორე მეზობელს მაგალითად დაეხმარება სოფელ მანიაკეთში მოიწიოს მოსავალი, როდესაც სუდამინც ელოდებიან. წლების წინ როცა აღმოვაჩინე, რომ ის, რაც მე თურმე მაწუხებს, არ არის მხოლოდ ჩემი პრობლემა და სხვებსაც აწუხებთ, დაიწყო ბრძოლა გაერთიანებისთვის, რაღაცა თანამოაზრეების პოვნისთვის. ჩვენ ვერ ვეხმარებით ადამიანებს ისე, რომ შეგვეძლოს ამოვისუნთქოთ. ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს სიღარიბის ქვეშ, ცხოვრობს ისე, რომ პირადი სივრცე არ გააჩნია. პანდემიამდე და პანდემიის შემდეგ ეს ფონი არის განსაკუთრებით დამძიმებული. ცხოვრობს ისე, რომ ყოველდღე უწევს ინერვიულოს იმაზე, რომ რა შეიძლება ჭამოს იმისთვის, რომ ხვალ გაღვიძება შეძლოს, როგორ იმკურნალოს. ამას სჭირდება ის, რომ სახელმწიფო ვაიძულოთ, იზრუნოს მოქალაქეებზე.
და რაც მთავარია ის მარტო ლოგობუტო ადამიანები თუ ერიზამენ ამას ამას ჭირდება ფართო კონსოლიდაცია ჩვენ რაღაცა ერთმანეთის მტრად ვსახავენ და ამით ხელს უშლიან იმას რომ გავერთიანდეთ მთელი რიგი მაგალითად ღრმა ეკონომიკური პრობლემების Cine a vrut să dăvdugă tăm mătchovne pși, tăm să xure birot arar să bem să măscanit dis gay adamianit, așa lugu mătă prezmi dar oșam obxedot da, canit dis ara gay adamianit, ha, arșe gudlia adamiane pș, romla vitala da pș scorp niarian an ușam să xure bis camo, dașcior de bădat, tău șe pare binat, ceristuis. Ასეთი ჭერის შეთავაზება რაღაცა სისტემური სახით ჭირს. ჩვენი და ჩვენი თემის წევრების ურთიერთობა არ შემოიფარგლება რაღაცა სერვისის გაცემით და იმ მათი მხრიდან ამ სერვისის მიღებით. ეს არის ასე ვთქვათ ამხანაგობა და ერთად ბრძოლა იმისთვის, რომ შევძლოთ ერთმანეთის გაძლიერება, რომ შემდეგ ისევ ერთმანეთისთვის და ქვეყნისთვის სასარგებლოები გავხდეთ. ბევრ თემის წევრს მაგალითად არ შეუძლია ჩვენთან ოფისამდე მოვიდეს და საკუთარ ცხოვრებაზე გველაპარაკოს იმის გამო, რომ ეშინია ვიღაც გაიგებს ამის შესახებ და მის მიმართ მიუღებლობა და მისი გარიყულობა კიდევ უფრო გაიზრდება. ამიტომ იმაჩნია განსაკუთრებით მნიშვნელოვნად, რომ რაღაცა ორგანიზაციები, რომლებიც ცენტრებში მუშაობდნენ, გავიდნენ ასე ვთქვათ პერიფერიულ გეოგრაფიულ პერიფერიებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ ცხოვრობ ადამიანებს განსაკუთრებით არ აქვთ წვდომა იმ ბაზისურ სერვისებზე რისი მიწოდებაც ჩვენ შეიძლება შეგვეძლოს მათი ყოფის ოდნავ შესამსუბუქებლად. თუ გვიყურებენ, მათ მინდა ვუთხრა, რომ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ეს, იმიტომ რომ როდესაც ძალადობის ქვეშ დიდხანს ურჩებით, სხვადასხვა მიზეზის გამო იქნება ეს ის, რომ ოჯახის სირცხვილი არ ვაჭამოთ, ოჯახს მოუფრთხილდეთ, ნათესავებს გაუფრთხილდეთ, საკუთარი თავის დაზიანებას ვუწყობთ ხელს. ძალადობით არ გვარდება ურთიერთობები. პირიქით, როდესაც დავაღწევთ თავს, შეიძლება ასე მეტი საშუალებები გავაჩინოთ იმისთვის, რომ რაღაც ჩვენს ოჯახის წევრებს ველაპარაკოთ. ამიტომ აუცილებლად უნდა ვითხოვოთ დახმარება. ულოცავთ მარიამს პრიზის მიღებას და სამაულოდაც ვუსურებთ წარმატებებს. ვისაც არ გახსოვთ, შეგახსენებთ გასულ კვირას COVID რეანიმაციის ექთნის მადონა წულუკიძის შრომა უფრო ახლოს გაგაცანით. ის თვეებია უკვე, რაც COVID სასტუმროში ცხოვრობს, ჩამოშორებულია ოჯახს, ახლობელ ადამიანებს, მეუღლეს. სოციალურ ქსელში ვიდეოს განთავსებისთანავე ძალიან ემოციური შეფასებები არ დაიშურა მისმა მეუღლემ ვახტანგ ზაქარაძემ. მისი ამგვარი გამოხატულებები იქცა ჩვენი შთაგონების წყაროდ და გადავწყვიტეთ მასთან სახლში სტუმრობა იმის გასაგებად, თუ როგორ უმკლავდება ის საშინაო საქმეებს, როგორ ზრუნავს ბავშვებზე და როგორია მათი ყოველდღიურობა. სოფლიო ვირუსიდან გამომდინარე, ჩემი მეუღლე, რაც ორი თვეა მუშაობს კორონავირუსის რეანიმაციაში, დგას წინა ხაზზე, ნამდვილად საგმირო საქმეს აკეთებენ ის ექიმები და ექთანები. პირველად ძალიან ძნელი იყო განშორება. ძალიან ძნელი იყო, დიდი ხდება, რომ დედა მუშაობს ისეთ პროფესიაზე, რომელიც რომ ნამდვილად საამაყოა და ეამაყება, რომ ისეთი დედა ყავს. პატარას უჭირს, ყოველთვის ეძებს. ყველა კარის დაკარგონებაზე სიხარულით გარბის, რომ დედა მოვიდაო, მაგრამ მერე შემდეგ რომ ნახულო სხვა მოდის, გულის წყდება. მაიც სიცარიელია სახლში, როდესაც რომ შვილებს დედა არ უდგათ გვერდზე. მე ყველანაირად ვცდილობ, ვაგზნობინო, რომ დედა სახლშია. ვერცი ვუდგავარ დედასაც, ჩემ ცხოვრებას, რომელიც დღესდღეობით საგმირო საქმეს აკეთებს,
და იბძვის წინახაზზე და ასევე გვერდში ვუდგავარ შვილებსაც, რომ ადიგზნონ, რომ დედა მათ გვერდზე არ იმყოფება. როგორ აკასიყარულო? როგორ დაისვენე? ხო ჯამთელად ხო ხარ? როდის გვიბრუნდები ოჯახში? კი, მე კარგად ვარ, თქვენ როგორ ხართ? ჩვენ ვართ, ჩვენ განაშენ ძალიანია სახლი, მაგრამ უძლებთ. გაგიათო. ბარბიდე, მამას ხო უჯერებ დედა? მე მალე დაბრუნდები თქვენთან, მიყვარხარდე? ჩვენც გვიყვარხართ. ჩვენც გვიყვარხართ, ნახვამდის. დილათის როცა ვდგებით, ყველა ვაკეთებთ საქმეს. ვიცით რომ დედა სახლში არ გყავს და უნდა მოვაწესრიგოთ ოთახები, როგინები, საჭმელი. ასევე მეხმარება ჩემი დიდი ქალიშვილი და პატარაც შეძლებს და გვარად, რომ თქვათ, დადის ხელში ცოცხით და გვეხმარება. ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, მე 2 წლის წინ გავიკეთე ოპერაცია და ნახე იქ, რომ ექთანი როგორ შრომობდა. დღე და ღამე გვერდში გვერდგა და ყველა 5 წუთში ექთანი შემოდიოდა და ყველანაირ საქმეს აკეთებდა. კორონა ვირუსი რაც რომ შემოვიდა მთელ მსოფლიოში და საქართველოში, იმის მერე გამოჩნდა ექთნის ფასი. იქამდე ექთანი საქმე არსად არ ჩანდა. კორონა პანდემიამდე ცოტა ნაკლები ჰქონდნენ ხელფასები. ყოველთვის უნდა უყვარდეს მათი საქმე და მე მჯერა რომ უყვარს, იმიტომ რომ დილიდან მე როცა დავრეკავ ყოველთვის პაციენტის გვერდზეა და პაციენტს უვლის. და მე მეამაყება რომ ასეთი ცოლის ხმარი ვარ. მე ვისურვებდი რომ მეტ პერსონალს ჰქონდეს ადგილზე სასადილო, უფასადილო და კარგი დაზღვევა. რაც შეიძლება ონლაინზე გაკვეთილო პროცესს დედრობით კარგად უმკლავდება თემი დიდი ქალიშვილი, იცის მისი დრო, მისი გაკვეთილები როდის არის და მუშაობს ჩვეულებრივად. არის ხოლმე ტარდება კრება, ონლაინ კრებები, ნახულობს ნიშნებსაც, დედრობით კარგად უმკლავდება. ჩემ მეუღლეს ვეთქვი, რომ ჰქონდეს გამძლეობა, მალე დაემარცხებიოთ ეს ოხილავი მტერი. ჩვენ შენ გვერდზე ვართ, შვილები კარგად არიან, ყველა წუთში პატარა გეძებს, კითხულობს და დადგება იმედია ის დღეს, რომელიც რომ შემოაღებს სახლის კარებს და გაახარებს ჩვენ შვილებს და იქნები მათ გვერდზე. დიდი მადლობა, რომ აკეთებ საგმირო საქმეს და გახარ ჩვენი სამშობლოს წინახაზზე. დღესდღეობით ხარ გმირი და რიგითი ჯარისკაცი. ემოციური სიუჟეტი იყო ნამდვილად პატივისცემა ყველა სამაგალითო ადამიანს. მას შემდეგ, რაც უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ ქვეყნის მასშტაბით 28 ნოემბრიდან ახალი შეზღუდვები დააწესა, პროტესტი არ წყდება. მოქალაქეთა დიდი ნაწილი შეზღუდვების დაწესებაში არა სახელმწიფოებრივ, არამედ ვიწრო სახელისუფლებო ინტერესებს ხედავს. რა სახის სოციალურ რეალობასთან გვაქვს საქმე პროტესტის რა ფორმებს მიმართავენ ისინი და როგორ შეიძლება ამ პროტესტის დახასიათება? ამ საკითხს გიორგი კობახიძესთან, ტულუზას ჟან ჟორესის უნივერსიტეტის ფილოსოფიის მაგისტრანთან განვიხილავთ. გიორგი უკვე ხაზია. გიორგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის, სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა ზოგადად თქვენ გადაცემას, რომ ყოველთვის აშუქებს ამ ადამიანების პრობლემებს და საუბრობს. გიორგი, მადლობა. როგორც უკვე აღვნიშნეთ, თემის წარდგენის დროს 28 ნოემბრიდან ქვეყნის მასშტაბით წერტილოვანი შეზღუდვები დაწესდა. შეზღუდვები დახმარების ძალიან მცირე და მინიმალური სოციალური თუ ეკონომიკური პაკეტით. საინტერესოა ამგვარი მიდგომა რა რეალობის წინაშე აყენებს იმ ადამიანებს, რომლებიც ყოველდღიურ შემოსავალზე იყვნენ დამოკიდებული. მადლობა კითხვისთვის.
Но принципът е, че ахсенет, сторът, ес шезлудвеби, кетлеба, мартас минималури социалури дахмаребеби, да, аритвалистинец, арсебум промареобас. Първо рикши, чуем го ахсос, че първо рит алгис, момент, че сакартоло вертете първо рит, формалист, формалист, адре чакета, кое Канада, амам принцип, че када го танина, ще даре бит субука, дис първо рит алга, меорет алгис дрос. Санам соплиоши пирвел адгълзе ар виқавит каурцелебис кутхит, манам де арда кетес да ехлац укав хеда отхор, анко маре оба аритос отхията земети шем тхова и хоука инфицирабис, нагони ормоз да хути и гарда цвили. Маграм тели аес моменти, родис кетавен да родис да сим цуавит шемо акцес шез гудови, ама стависи структуру ли мизе забиакта, ама земин да ерти ори ситхвистит маала. Пирвел рикши, ес ам пандемиям, ам пандемиის არ შეუქმნია რაღაცა ახალი თვისებრივად ახალი კრიზისი, არამედ უკვე გაამწვავა, უკვე გააღრმავა აი ეს კრიზისი და ის უთანასწორობა, რაც ჩვენთან უკვე დიდი ხანია არსებობდა, რა ეს იქნებოდა ჯანდაცვის სფეროში, განათლების სფეროში თუ ასე შემდეგ. და რაც შეეხება თქვა აი გარემოვაჭრეების და ანუ ერთი ესეც უნდა დავამატოთ, რომ აი ეს გაღრმავების მომენტი ამან გამოაშკარავა რამდენიმე რამე, პირველ რიგში ამან გამოაშკარავა ის თუ ვის შრომაზე დგას ჩვენი საზოგადოება, ესენი არიან მაგალითად იგივე ახლა ამ მომენტში ჯანდაცვის მედმუშაკები, მომსახურების სფერო, სასურსათო სფერო, სხვა შორის ესენი არიან სულ ქალები უმეტესწილად, ხო, ეს მედმუშაკების, არ ვიცი, მასწავლებლები, განხეთებლები, ესენი არიან ქალები და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ამ პანდემიამ ქალების ზურგზე გადაიარა და მაგ გადაიხადეს ეს საფასური ამ კრიზისის, ამაზე საკმარისად არალაპარაკო მეხოლმე ჩემი აზრით. Მაგრამ ამან ასევე გამოაშკარავა ის თუ ვინ აკეთებს ფულს უბრალოდ ჩვენ საზოგადოებაში, ხო, გამოვიდნენ სასტუმროს მფლობელები, გამოვიდნენ საავკერძო საავადმყოფოს მფლობელები და ეს პირდაპირ განაცხადეს, რომ ჩვენ რატო უნდა მივიღოთ COVID პაციენტები, როცა ამით ფულს ვერ გავაკეთებთ. შესაბამისად, აი ეს წინააღმდეგობა კერძო ინტერესსა და საზოგადოებრივ ინტერესს შორის ჩემი აზრით ამ პანდემიამ ძალიან ესე ცხადდა. ეხლა რაც შეეხება თვითონ იქ თქვენ გარემოვაჭრეები ახსენეთ და ასე შემდეგ. მე მინდა გავიხსენო ამ დღეებში მომხდარი შემთხვევა, როდესაც რუსთავის მერმა გარემოვაჭრეებს უთხრა, რომ მომეცე შენი შვილი და მეწავი. ეს უბრალოდ იმდენად თავხედური და სკანდალური პასუხი იყო, რომ ჩვენ კარგად ყურადღება ვერ მივაქციეთ იქ მანამდე რა მოხდა. მანამდე მე მინდა ყურადღება გავამართლო იმაზე, რომ თვითონ ეს ადამიანები, ეს გარემოვაჭრეები ეუბნებოდნენ, რომ წაიყვანოთ ჩემი შვილი და იმან უპასუხა მე. და ეს არის ჩემი აზრით ბევრად უფრო საყურადღებო, რა, იმიტომ რომ როგორი მდგომარეობაში შეიძლება ადამიანი იყოს, რომ საკუთარ შვილს ვიღაცას აძლევდეს, ხო, ეს არის რაღაცა, რასაც აი შეიძლება მართლა საკონცენტრაციო ბანაკებიდან გამოსული ადამიანის მემუარებში ამოიკითხო, რომ ადამიანმა უკვე იცის, რომ მოკვდება. Ხო, არ რაღაცა შესაძლებლობებზე არ არის ლაპარაკი, შიმშილით მოკვდება და აძლევს ბავშვს ვიღაცას, რომ გადარჩეს. გიორგი, გასაგებია. აი ზოგადად რომ მოვიხილოთ პანდემიის მართვა და სახელმწიფოს პოლიტიკა, როგორ შეიძლებოდა, რამდენად შეიძლებოდა საქართველოში კაცრი შეზღუდვების გარეშე ვითარების მართვა, ხო, 28 ნოემბრამდე ჩვენ გამოვიარეთ ასე ვთქვათ ზაფხულის პერიოდი, რომელიც იყო შესაძლებლობა ასე ვთქვათ ეკონომიკის გამოსასაცოცხლებლად, ხო, ნაკლებად შეინიშნებოდა შეზღუდვები. შემდეგ წინას არჩევნო პერიოდი იყო, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ COVID ინფიცირების სტატისტიკა გაიზარდა საგრძნობლად, რადიკალური აგრძელვები და შეზღუდვებები აქაც არ შეინიშნებოდა. და რამდენად ლოგიკური იყო და თანმიმდევრული, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ნაბიჯები. თქვენი შეფასებით. ესე იგი, მე მახსოვს, რომ პირველი ტალღა რო დაიწყო, საქართველოს საზოგადოებამ გამოიჩინა მართლა უპრეცედენტო სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ, ასაკოვანი ადამიანების მიმართ, რისკი ჯგუფების მიმართ, ყველა დარჩა სახლში, ხო, ყველამ დათმო ეს რაღაცა ძირეული უფლებები და თავისუფლებები იმისთვის, რომ საზოგადოება მთლიანობაში გადარჩენილიყო, ხო, ეს მეგობართან წასვლა იქნებოდა თუ სადღაც გასეირნება, ეს ყველაფერი ამ ადგილზე გადადის. და მართლა ანუ საზოგადოებამ ასე ვთქვათ, რაღაც მომენტში გაიაზრა, რო არსებობს რაღაცა, რაც არის საერთო ჩვენთვის და ჩვენ არ ვართ უბრალოდ ერთმანეთისგან განხენებული ინდივიდები, რომელიც ყველა თავისი ცხოვრებით ცხოვრობს და ყველა ჩვენი სტარტაპი გვაქვს და ასე შემდეგ, რა. მაგრამ ამან დიდი ხანი არ გასტანა, ეხლა ამიტომ მინდა ამის თქმა, რა, შეზღუდვებთან დაკავშირებით. ამან დიდი ხანი არ გასტანა და უკვე მეორე ტალღისას ხედავთ, რომ გამოვიდნენ ეს პოლიტიკოსები,
როგორც თავრობაში ასევე ოპოზიციაში და უკვე მოუწოდებენ ადამიანებს ხალხის შეკრებებისკენ თვითონ აორგანიზებენ ამ შეკრებებს და ფაქტობრივად ხელს უწყობენ ვირუსის გავრცელებას, ხო? მე მინდა გავიხსენოთ ხო თქვა ფეხბურთი დაგეგმა ზოგმაგრად დიდ ეკრანზე ჩვენება და ესეთი რაღაცა. ამის შედეგი რა არის? ჩვენ ახლა ჯანდაცვის სისტემა გვაქვს გადატვირთული. საავადმყოფოებში უკვე ვეღარ იღებენ პაციენტებს და წარმოიდგინეთ ხავს მედმუშაკები რომლებიც პაციენტებს ვერ იღებენ და ის ხალხი უკვდება, თვითონ მიღებული პაციენტები უკვდება, თვითონ იხოცებიან რამდენიმე მედმუშაკი დაუკარგეთ ჩვენ უკვე. და იმის მაგივრად რომ ასეთ მდგომარეობაში ადამიანებს შეუმსუბუქოთ რაღაცნაირად ცოტათი მაინც ყოფა, პირიქით აქეთ ვუმატებთ კიდე ზევიდან, ამას რა ქვია, დატვირთვას, ხო? აი ეს მომენტი არის რა, ეს იდეოლოგია ამ ეს ლიბერტარიანიზმს რასაც ეძახიან, რომელიც აცხადებს, რომ შეზღუდვები არის ტოტალიტარიზმი და დრაკონული კანონები, ეს იდეოლოგია უკვე იმაზეც აღარ ელაპარაკი, რომ ან ეკონომიკას აზარალებს, ან ციკლურ სიღარიბეს მის ან რაღაცა. პირდაპირ ყლავს ადამიანებს, ხო? ამის შედეგი არის, რომ ადამიანები იხოცებიან უფრო სწრაფად. და ჩემი აზრით, სწორედ გარდა იმისა, რომ ეს შეზღუდვები და ჯერსეთ შეზღუდვებს ყველა უნდა დაემორჩილოს, რა თქმა უნდა, ხო, ეს არის ერთადერთი გზა. ცხადია სპეციალური სოციალური პაქტები, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, აი რო დაუფიქრდეთ გარემოვაჭრებს, რატო არ თავაზობს, ხო, მთავრობა არაფერს და ესეთი დამოკიდებულება ყოველთვის იყო გარემოვაჭრებთან, წინა მთავრობიდან მოყოლებული დღემდე ამ ადამიანს საერთოდ ადამიანებად არ თვლიდნენ. გარემოვაჭრების მიერ დამოკიდებულება იყოს ისეთი, თითქოს ეს არის ჭუჭი რაღაცა, რომელიც ტურისტ თვალში ხვდება, რომელიც ქალაქს აბინძურებს და შლანგით უნდა მორეს, ხო, აი როგორც აკეთებენ კიდევ სოციალ აგრძალებს, ხო? დიახ, გიორგი, აი განსაკუთრებით საყურადღებოა გარემოვაჭრეების მიმართ დამოკიდებულება წინა საარჩევნო პერიოდის მიმდინარეობისას. წინა კითხვების ფარგლებში დაიწყეთ თქვენ ერთგვარად მიმოხილვა იმ პროტესტებისა, რომელმაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში იჩინა თავი, მაგალითად გარემოვაჭრეების პროტესტი რუსთავში, მეყვავილეების პროტესტი თბილისში, ასევე დღეს უკვე გარემოვაჭრეების დახლები აალაგეს ბათუმშიც, რასაც ხმაური მოყვა. ეს ყოველივე და ასევე აღნიშნეთ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს ადამიანები ამბობენ, რომ ზღვარი შიმშილობასა და ვირუსით დაინფიცირებას შორის არის ძალიან მყიფე. აი ამ პროტესტმა სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს, რისი საწინდარი შეიძლება იყოს ყოველივე და ასევე ძალიან საინტერესოა ერთია პასუხისმგებლობა, რომელიც საზოგადოებამ უნდა გაიაზროს და მეორეა რა დამოკიდებულებას ხედავთ პოლიტიკოსების ხრიდან, როგორ ეხმაურებიან ისინი მოქალაქეების სათქმელს და პროტესტს, რომელსაც ისინი გამოხატავენ. რა დამოკიდებულებას მაქედან დავიწყებ, მაშინ რა დამოკიდებულებას ხედავთ, ესე შემდეგ წერან რაზეც ვილაპარაკე და ასე ვთქვა, აი მარტივი სიტუაცია რა ხდებოდა, რატო არის მისაღები ვთქვა ჩვენ საზოგადოებაში, რომ 60-60 წლის ასაკის ქალი, რომელიც გადის ხუჩაში ფურის საშოვნელად, რომ შვილს რაღაცა მიუტანოს, არავის არაფერს არ პარავს, არაფერს არ ძარცვავს, პოლიციის დანახვაზე ხტება და გარბის. ხო? ანუ ეს რატო არის ნორმალური? და მე რა ჩვენ უნდა უწოდოთ ჩვენ თავს ღირსეული მოქალაქეები, როცა გვერდზე ესეთი რაღაცა ხდება? ამის ნორმალიზაცია მარტო სახელმწიფოს არ გაუკეთებია. ეს უკვე ყოფითი იდეოლოგია გახდა, რომ სახელმწიფო ჯერ წინამთავრობიდან მოყოლებული დღემდე საზოგადოებას ეუბნებოდა, რომ ჩვენ თუ გარემოვაჭრები აღარ გვეყოლება, ანუ მალავენ ამ პრობლემას კერცხვეთენ. ჩვენ შევაბიჯებთ ევროპაში და შევაბიჯებთ ასე ვთქვათ თანამედროვე სამყაროში, რაც არის აბსურდი. ჯერ ერთი ევროპაში აი სიგარების კრიმინალიზაცია რო დაიწყო ჯერ კიდე მე-16 საუკუნიდან, როცა პოლიციერები აი მაწანწალებს დაძდებდნენ ხოლმე, საზოგადოება იმ დროს პოლიციერებს თავს ესხმოდა და არატანდა ხოლმე ამ მაწანწალებს, იმიტომ რომ იმაშინაც კი იმდენი შეგნება ჰქონდათ, რომ იცოდნენ, რომ ის მაწანწალობაც კი იყო წინააღმდეგობის ფორმა, მაშინ აი ინდუსტრიალიზაციის პერიოდში, როცა ეს ახალგაჩენილ ქარხნებში კაბალური შრომის პირობები იყო და მაგას ხალხს ერჩივნა, რომ მართლა ქუჩაში ყოფილიყო. გიორგი, გარემოვაჭრები ითხოვენ იმას, რაც ისედაც ეკუთვნის, ისედ რაც ჩვენ გვეკუთვნის, ჩვენ თელმა საზოგადოებამ მაგადგან მაგალითი უნდა ავიღოთ. გასაგებია. გიორგი, როგორც ვიცით, ახლა თქვენ იმყოფებით საფრანგეთში, საინტერესოა თავად საფრანგეთი, ევროპის სხვა ქვეყნები პანდემიის თანდევ კრიზისს როგორ გაუმკლავდნენ, ან როგორ ცდილობენ გამკლავებას, როგორია მათი დღის წესრიგი და გეგმები? ნუ მე კარგად არ მესმის, იმედი სწორად გავიგე, საფრანგეთზე მეკითხებით, ხო? და ორაზროვანი მომენტი, დადებითი მომენტებიც არის და უარყოფითიც რა. პირველ რიგში
თქვა შეზღუდვების კუთხით, ჩემი აზრით მთავრობა სწორად იქცევა ეხლა ნოემბრიდან სულ каранტინში ვართ, კაცრ каранტინში, ან დოკუმენტის გარეშე გარეთ ვერ გახვალ და მხოლოდ 1 კილომეტრის რადიუსში და მხოლოდ 1 საათით შეგიძლია გასვლა, მაგრამ თვისებრივად არის იგივე პრობლემები, რაც მაგალითად ჩვენთან, ხო? კერძო სექტორმა პირველი ტალღის დროს აქ გაყარა პირდაპირ მნიშვნელობით, ანუ არ ყოველ გაუფრთხილებლად ყოველგვარ კომპენსაციის გარეშე ადამიანები გაათავისუფლა სამსახურიდან და ეხლა მაგალითად თავრობამ მილიონებით თუ მილიარდობით ევრო ჩადო კერძო სექტორში იმისთვის რომ კერძო სექტორს ისევ დაესაქმებინა ეს ხალხი, მაგრამ არავით არის პირობა არ წაუყენა თქვათ იქ ხელფასის კუთხით თუ შრომის პირობების კუთხით და შესაბამისად ადამიანებს იქირავენ ისევ აი მიზერულ ხელფასზე ხშირად გაზრდილი სამუშაო დროით და ბევრი ადამიანი ამას აპროტესტებს და საერთოდ არ მიდის მაშინ. გიორგი, დიდი მადლობა რომ ანუ ეს ამას უბრალოდ იმიტომ ამბობ რომ საფრანგეთი ხო ჩვენზე ბევრად უფრო დიდარი ქვეყანა არის, მაგრამ აქ სიმდიდრის და სიღარიბის მომენტი არ არის. აქ არის ეს სწორედ აი ეს კერძოს და საზოგადოებრივ შორის დაპირისპირების საკითხი რა. გიორგი, ფაქტია, რომ ძალიან ბევრია სასაუბრო თემის ირგვლივ და ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით ამ საკითხს. მადლობა სტუმრობისთვის, გიორგი კობახიძე, ტულუზას ჟან ჟორესის უნივერსიტეტის ფილოსოფიის მაგისტრანტი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ კი უნდა დაგემშვიდობოთ, დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით მომდევნო ხუთ შაბათს ერთმანეთს. შევხვდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ზუსტად 19 საათზე. გისურვებთ ჯანმრთელობას და მშვიდობიან კვირას.